მოგესალმებით ეთერშია საფრთხის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი მე თამუნა უჩიძევა და დღეს ჩვენ საპრეზიდენტო არჩევნების კეჭისყრის დღეს შევაფასებთ. პირველ ბლოკში მოწვეული ყავს სტუმრად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალციხის ორგანიზაციის თავმჯდომარე გელა დემეტრაძე, მოგესალმებით ბატონო გელა. ასევე ჩვენ პირველ ბლოკში დაპატიჟებული ყავდა ახალციხის შტაბის ნინო ბურჯანაძის წარმომადგენელი, თუმცა მან გადაცემის ჩაწერის წინ რამდენიმე წუთით ადრე გადაცემა შემოსვლამდე უარი განაცხადა. Ბატონო გელა, თუ შეიძლება გვითხარით, თქვენმა წარმომადგენლებმა რა ტიპის დარღვევები დააფიქსირეს ძირითადად არჩევნების დღეს? Პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, გილოცავთ ამ ახალ პროექტს, რასაც იწყებთ, წარმატებები მინდა გისურვოთ. Რაც შეეხება გუშინდელ დღეს, ჩვენმა წარმომადგენლებმა დააფიქსირეს რამდენიმე იყო რაღაც დარღვევები. Ვერ ვიტყვი რა ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი, მაგრამ მნიშვნელოვანია ისიც, რომ დაფიქსირდა დარღვევები და დაიწერა ოქმები. Ისეთი ხმაურიანი იყო აგარის უბანეზე, არ მიეცა ჩვენს, ასე ვთქვათ, წარმომადგენელს შესვლის უფლება, რაც კანონიერად მას ჰქონდა და კარები დაუკეტეს. Იყო პირველ უბანზეც, იყო მარკირებიანი ადამიანი, ცდილობდა შესვლას და ხელმეორედ ხმის მიცემას, რაღაც კარუსების დატრიალების ცდილობა იყო ალბათ, ესეც ამოიგვით. ამაზე მეგონი საჩივარი არ დაწერილა, მაგრამ საჩივარი დაიწერა. მივიდა იქ ადამიანი, უნდა ხმის მიცემა და თავის, ასე ვთქვათ, ნომერზე უკვე ხელმოწერილი დახვდა. Ანუ ვიღაცამ ის მაგივრად ხმა მისცა. Თქვი, თუმცა მარკირებაზე საჩივარი არ დაწერილა, ხო? არა, ნუ აღიკვეთა მისი შესვლა, ანუ მან ვერ შეძლო დაუშვათ ეს ხმის მიცემა და უბრალოდ გარეთ სამოწმებდა. Აბა შეუშვა უბრალოდ, მაგრამ დაიწერა იქ მაინც, ანუ და როგორც თქვენ შტაბში ამ მარკირებასთან დაკავშირებით ითქვა, ბატონმა დავითმა დარჩიაშვილმა განაცხადა, რომ ეს ადამიანი იყო ქართული ოცნების წამი, ნამდვილად ასე. ქართული აქტივისტია, დიახ. Დიახ, აი აგარის უბანი იყო ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, ყველაზე ხმაურიანი უბანი, ყველაზე უფრო პრობლემური უბანი, რომელიც არჩევნების დღეს, ესე ვთქვათ, გამოიკვეთა და საკმაოდ დიდი ხმაური მოყვა ამ უბნიდან შესული საჩივრების განხილვა საოლქო კომისიაში. რეალურად რა ხდებოდა ამ დღეს აგარის უბანზე? ოქმის დაწერის დროს ხმების თავიდან არ ემთხვეოდა ერთმანეთს, ისე სხვათა შორის ამას იმას ვაბრალებ მე, რომ კომისიები სულ თავიდან ჩამოყალიბდა და ძალიან არა პროფესიონალური კადრებით. ეს მინდა ალბათ ამის ბრალიც იყო სწორედ ეს ამ პრობლემის დაწყება, გამოწვევა. ჩვენთან მოვიდა სიგნალი, რომ რაღაც ხმებს ვერ ითვლიდნენ, ოქმი ვერ დაიწერებოდა, შეიძლებოდა უბანი ჩაშლილიყო. თქვენ დაიკავშირდათ თქვენი წარმომადგენელი? წარმომადგენელი, დიახ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არც ჯერ არც ვიცოდით იქ რა შედეგიც იყო, ჩვენ მართლა არ გვინოდა, რომ რომელიმე უბანი ჩაშლილიყო და საფრთხის ქვეშ დამდგარიყო იქ ოქმის დაწერა. Და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ საოლქოში ვინც ყავდა პარტიას წარმომადგენელი, რომელსაც ყველა უბანზე შესვლის უფლება აქვს, ნებისმიერ დროს, ნებისმიერ დროს, დიახ, გადავწყვიტეთ, რომ ეს ადამიანი წასულიყო იქ. მივიდა იქ, კარები არ გაუღეს, დაკეტილი დახვდა, ნუ მესმის ეხლა იქ კომისია მუშაობდა, მაგრამ არ შეუშვეს. პირიქით იქ ხალხმა მერე წრე შემოარტყა. ვინ იყო ეს ხალხი, ვინც წრე შემოარტყა? ეს ალბათ იყო ოცნების, ქართული ოცნების აქტივისტები. დიახ, და შემდგომ როგორც ვიცით, ახალგაზრდა რაიონის სამართლებში, დიახ, პოლიციამ კი სცადა იქ დაეწყნარებია ეს ხალხი, იქ არ ისეთ შეხლა შემოხვას ფიზიკური ადგილი არ ქონია, მაგრამ ვფიქრობ პოლიციას პოლიცია უნდა დახმარებოდა ჩვენს წარმომადგენლებს, რომ შესულიყო უბანს. დიახ, ანუ ადამიანმა რის კანონიერი უფლებაც ჰქონდა, ვერ განახორციელა. დიახ, გუშინ საოლქოში ამ საჩივრის განხილვისას ითქვა, თუ არ ხდები ქართული ოცნების წარმომადგენელმა საოლქოში, დააფიქსირა მოსაზრება, რომ თუ კი თქვენს წარმომადგენელს უბანზე შესვლის უფლება ჰქონდა, რატომ წავიდა ის უბნიდან, ანუ ამ ტერიტორიიდან, მას შემდგომ, როცა იქ პოლიცია გამოჩნდა, რატომ არ დაეხმარა მას პოლიცია, რომ უბანზე შესულიყო? არა, მაშინვე არ წამოსულა იქ, იყო ის დიდი ხანი იყო იქ. შემდეგ როდესაც გავიგეთ, რომ 30 მაგაცმა ალყა შემოარტყა, უკვე პოლიციაც მისული იყო იქ, ჩვენთან იყო ჩამოსული დარჩიაშვილი გეცოდინებად, პარლამენტარი, ისიც წავიდა, რომ მარტო არ იძმობდა იმას თავი და არ დაჩაგრული იყო, მაგრამ აზრი აღარ ჰქონდა იქ. უკვე მერე მოვიდა სიგნალი, რომ იქ კომისიამ შეძლო რაღაც იმის გასწორება, რაც ვერ გაიგეს, დაიწყო ხმების დათვლა და უკვე მაგიტომ წამოვიდა. ანუ იქ რო პრობლემა გაგრძელებული იყო კიდე უბანზე, დარჩებოდა და ბოლომდე ცდებოდა შიგნით შესვლას.
Anu sacirove ba isrum kide shinche suli qo agari qo to imis gamo ki ara ro politsia ro mogda imis gamo atsamos Agarisu baze mokhtaris gamo tken agarisu bnis shedegebs kitkvis nishnis kvesh khom araqenebt imtoro ak kartuma otsnebam aigo khmebis umravlesoba Nu ara ar davagenebt chven amobas kitkvis nishnis kvesh arga agarts vasachigrebt imtoro Aseti იყო ალბათ ხალხის ნება, ვიცეს ხალხმა უმრავლესობა მიცახმა ქართული ოცნების კანდიდატს და ეს ჩვენთვის ესე რომ მაშინ აცეთი უბანი რგვაცხობს ხო? ძირითადად ყველა უბანზე წარმოგდით. დიახ, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების მცდელობა თუ ესე რა თქმა უნდა უნდა უნიშნო ქალაქის უბნების გარდა აი სოფლები მომხდელობაში ყველა ტერიტორიული ორგანოს წარმოებული იყო ჩართული აგიტაციისათვის, ანუ ისინი პირდაპირ საარჩევნო უბნებთან ახლოს იყვნენ და აშკარად ეწეოდნენ აგიტაციას. Ნუ ამის ჩვენ ვერც დაფიქსირება შეძლებთ, იმიტომ რომ ჩვენი გამოჩენისთანავე ან ჩვენი მხარდამჭერების გამოჩენისთანავე ისინი იმალებოდნენ და დიახ, თუმცა აცხადებენ ბატონოგელო რომ ანუ კანონით დაშვებულია გარდა კეჭისყრის ოთახისა აგიტაციის გაწევა ამ დღეს. აგიტაციის გაწევა კი, მაგრამ ვის მიერ? Ანუ ვინ უწევდა ამ აგიტაციას? ორგანოს წმუნებული იდგა იქ და ეს ადმინისტრაციული რესურსი. მაგალითად რომელ უბანზე, რომელ სოფელში? მინაძე, სომხური სოფლები. თვითონ არა, ყველა სოფელში რა შეიძლება ითქვას, რომ ყველა სოფელში უბანთა ტერიტორიული უბანის წარმომადგენლები ეწეოდნენ აგიტაციას. დიახ, და თქვენ წარმომადგენელს ხმების შედარებით ნაკლები პროცენტი ერგო ამ არჩევნებზე და ამ არჩევნების შემდგომ თქვენ შტაბი ხომ არ დაასრულებს ასე ვთქვათ მუშაობას წინ უკვე ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებიც გველოდება და მოკლედ რა რეჟიმში აპირებთ მუშაობის გაგრძელებას? არ დაიხურება შტაბი, ანუ ოფისი ნაციონალური მოძრაობის იარსებებს, ფუნქციონირებს, რა თქმა უნდა მოემზადებით მომავალი თვითმმართველობის არჩევნებისათვის და ისიც მინდა ვთქვა რომ ახალციხეში ყოველმა მესამე ადამიანმა ჩვენ მოგცა ხმა და ეს ძალიან დიდი ნდობა, ძალიან ნორმალური და მისაღები შედეგია დღეს მდგომარეობით არსებული სიტუაციის ფონზე და ჩვენ არ ვკარგავთ იმედს, რომ ბევრი წარმატებები კიდევ გვექნება. დიახ, და სულ ბოლო კითხვა იქნება, გასული წლების არჩევნებთან შედარებით წრევანდელი არჩევნებზე რა დარღვევები გამოიკვეთა, ანუ რომ შევადაროთ გასული წლის არჩევნებს წრევანდელი არჩევნები? Ну, дарговები ეს ტერიტორიული, ანუ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ну, ხო, სიმშვიდე იყო ამარჩევნებზე, მაგრამ ეს იყო ალბათ მოჩვენებითი სიმშვიდე, იმიტომ რომ ძალიან ისე იყო ამარჩევნებისთვის მომზადებული ქართული ოცნება. კომისიის წევრები ყველანი არის მათი დაკომპლექტებული, ანუ ყველა დადიოდა გასაუბრებას ქართული ოცნების штаბში, ვისაც განცხადება ქონდა დაწერილი კომისიებზე და მხოლოდ მას შემდეგ დაინიშნა კომისიის წევრებად საუბნო საარჩევნო კომისიის წევრებად. უკეთრად რას ნიშნავს გასაუბრებას გაძიოდა ყველა კომისიის წევრები? ურეკავდნენ, იბარებდნენ და ანუ კომისიის წევრობის კანდიდატებს გულისხმობ, ვისაც განცხადებები ქონდა დაწერილი. და რას ეუბნებოდნენ, როცა იბარებდნენ? რა თქმა უნდა, ხომ დაგვიდგები გვერდში თუ არ დაგვიდგები გვერდში, ვისი მხარდამჭერი ხარ და ასე შემდეგ. ვით ცოტა სიმპათიები გამოხატა ჩვენს მიმართ, არავინ არ დანიშნულა კომისიაში. ბატონო, წელს კომისიები ხელახლა იქნა გადახალისებული, ანუ ყველა წევრი შეცვალა ეს 98% კომისიის წევრები შეცვლილი. დიახ, და ორი სიტყვით რომ შევაფასოთ, წინა საარჩევნო გარემოც როგორი იყო? წინა საარჩევნო გარემო შეიძლება ითქვას, რომ იყო მშვიდი, მაგრამ ძალიან არათანაბარ პირობებში გვწევდა ჩვენი ყოფნა, ნუ დავიწყოთ იქიდან, რომ 24 საათი ნაციონალური მოძრაობის ლანძღვის მეტი ყველა როდან არაფერი არის მოდა ეს ამა რა თქმა უნდა იქონია ჩვენს შედეგებზე თან ბევრი ისეთი დაუსაბუთებელი ასე ვთქვათ ბრალდებების გამოქვეყნებამ ძალიან კარგად მუშაობს ახლა მედია საშუალებები და იგივე სოციალური ქსელები და ეს იყო ფარული ომი ჩვენს წინააღმდეგ ну გარდა ამისა ხა იქ აღარ დავაწყებ პლაკატების ჩამო გააგრავდით ჩვენი აქტივისტები მეორე დილით უკვე ჩამოხრეული იყო ხოლმე ჩვენი პლაკატები ну მაგრამ ძალიან ისეთი მოგზალებული კამპანია ჰქონდა ჩვენ წინა საარჩევნო და ვფიქრობ შედეგითაც ნორმალურად ნორმალური შედეგი მივიღეთ მაყოფილები ვართ დიდი მადლობა ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის დრო ამოიწურა. მე მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენ სტუმრად ყავდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალციხის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე გელა დემეტრაძე. ახლა ჩვენ მეორე ბლოკს დავუთმობთ ქართული ოცნების ახალციხის შტაბის ხელმძღვანელს მალხაზ ჟუჟუნაძეს. მე დროებით გემშვიდობებით.
Vagzelept gadatsemas da meore blokshi stumrad postmoțveuli ahalcihis kartuli otsnebis shtabis khamzvaneli batani malkhas zhujunadze mogesalmobit batano malkhas gilotsavt gamarjobas da tsarmatebebs gisurvebt rogor chaiare ahalcihis olkshi archevnebma rogor sheapasebdit archevnebis dges sheapasebas rat chekhiba me moiqondi saertashursu damkvirovlebis sa da avtoritetuli saertashursu organizatsiebis sheapasebas sadats mat aghieres ro ჩატარდა ეს არჩევნები უკიდურესად დემოკრატიულ გარემოში, მშვიდ ვითარებაში და რომ ასეთი არჩევნები საქართველოს უახლეს ისტორიაში ბოლო 25 წლის განმავლობაში 1998 წლიდან დღემდე მოყოლებული ჯერ არ ჩატარებულა, უფრო მეტიც პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნებში ასეთი არჩევნები არ ჩატარებულა და საქართველოს ისტორიაში მოხდა პრეცედენტი, როდესაც პრეზიდენტი შეიცვალა არჩევნების შედეგად. დიახ, თქვენი ოპონენტები სამწუხაროდ სტუდიაში არზიან, მაგრამ ბუჟანაძის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ დღის პირველ ნახევარში თქვენი მხარდამჭერი გუჯაბიც ბიჭაშვილი, ახალციხის ციხის ხელმძღვანელი, აწყურის უბანზე ცდილობდა ამომრჩეველი დაეშინებინა და მუქარას ჰქონდა ადგილი მათი განცხადებით. Რაც შეეხება ბურჯანაძის პარტიის მხარდამჭერებსა და მომხრეებს, საერთოდ ისინი გამოირჩევიან ყოველ შემთხვევაში მე ახალციხის მასშტაბს გულისხმობ და არა მთლიანად საქართველოს, ვისთანაც ურთიერთობა მქონდა, გამოირჩევიოდნენ და გამოირჩევიან ცილებწამებლური მეთოდებით და არანაირი ფაქტები ამის შესახებ, რასაც თვითონ ისინი აცხადებენ, არ აქვს, რასაც ისიც ადასტურებს, რომ აღნიშნული საჩივარი, რომელიც მათ შეტანილი ჰქონდათ ახალციხის საოლქო არჩევნო კომისიაში, როგორც ჩვენთვის ცნობილია, გუშინ იქნა ამ საჩივრის განხილვა, სადაც არ დადასტურდა ყოველივე ეს და საოლქო არჩევნო კომისიამ არანაირი რეაგირება არ მიიღო ამის თაობაზე. Ხო, თუმცა რეაგირება არ მიიღო იმის თაობაზე, რომ მათ უფლება მოსილებას ცდებოდა აღნიშნული ფაქტი. ხო, მაგრამ რაღაც დარღვევები რო ყოფილიყო, რაღაც ადმინისტრაციული ზემოქმედება მაინც იქნებოდა გუჯა ბიჭაშვილის მიმართ, კერძოდ ან ჯარიმა ან რაღაც ესეთი, რაც თვალნათლის გახდი და იყო თუ არა დარღვევა. დიახ, ბატონო მახლას, თქვენი ოპონენტები აცხადებენ, რომ საარჩევნო კომისიის წევრები თქვენ არჩევნებამდე დაიბარეთ, კომისიის წევრები გამოკითხეთ, თუ ვის უჭერდნენ ისინი მხარს და შემდგომ ის ადამიანები ანუ მათი განცხადებით კომისიები დაკომპლექტდა თქვენს მიმართ ლოიალურად განწყობილი ადამიანებით. მოგახსენებთ ამ კითხვაზე, თუნდაც აი ეს ცილისწამებაც არის იგივე, იმიტომ რომ ამის ის ადამიანები, რომლებიც ამას განმარტავენ, უბრალოდ ვერ ერკვევიან კანონმდებლობაში და შესაბამის საარჩევნო კოდექსში. რას გულისხმობ? იცით თქვენ, რომ როგორც საოლქო საარჩევნო კომისია, ასევე საოლქო საარჩევნო კომისიები კანონის შესაბამისად დაკომპლექტებულია 13 წევრისაგან. ეს 13 წევრი შედგება ერთი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელია, რომელიც სასაც პარტია ნიშნავს. 6 წარმომადგენელი არის ჩვენი კოალიციიდან, ამეთ თუ ესენი არიან ის სუბიექტები, რომლებიც მათ წინა არჩევნებში გაიმარჯვეს და ის პარტიები, რომლებიც ჩვენს კოალიციაში შემოდიან, ანუ 13 მინუს 1 ნაციონალი დარჩა 12, 12 მინუს 6 დარჩა 6. ხოლო დანარჩენი 6 წევრი აირჩია საოლქო საარჩევნო კომისიამ. ეხლა რაც შეეხება ამ კომისიის წევრების ჩვენ შტაბში დაბარებას, კი ბატონო, ვადასტურებ, მაგრამ მე ვიბარებდი ჩვენი პოლიტიკური კოალიციის წევრებს. კერძოდ იმ ადამიანებს და მე მთლიანად უფლებამოსილი ვარ და დღესაც ვარ და მაშინაც ვიყავი, რომ არა სამუშაო საათებში საუბნო საარჩევნო კომისიის წევრები დაემბარებინა და მიმეცა შესაბამისი მითითებები, თუ როგორ უნდა აემოქმედათ საუბნო საარჩევნო კომისიებში. მათივე თქმით, ბატონო მახლას, ის ადამიანები, რომლებიც გასულ წელს იყვნენ კომისიებში, მანამდე სანამ ესე ვთქვათ კომისიები დაკომპლექტდებოდა, მათი თქმით ის ადამიანებიც დაიბარეთ თქვენ და გამოკითხეთ რეალურად ვის უჭერდნენ მხარს და ანუ მქონდა თუ არა ასეთ. არა, ეს სისულელია და სული სიცრუეა. მე იმის გამო იქიდან გამომდინარე, რომ მე არც ვიცოდი იმ წინა კომისიებში ვინ იყო. და ეს ამის გაგება მე მგონი არ იყო რთული, მეთოდეს თქვენთვის ბატონო ხო? ხო, რატო დავიბარე? ეს ინფორმაცია ყოველთვის მისაწვდომია და ვერ დამათ, ვერ დავიბარებდი და არ დავიბარებდი. იქიდან გამომდინარე, რომ იცით, რომ შარშანდელი კომისიებში უმეტესობა წარმომადგენლებისა იყვნენ ის პოლიტიკური იმ პოლიტიკური პარტიებიდან, რომლებიც მაშინ ჩვენ წინააღმდეგ გამოდიოდნენ და ეხლა რაღაცა ერთ წელიწადში ადამიანმა თავისი პოლიტიკური მწამს და შეხედულებები რომ შეიცვალოს, ნაკლებად
Absolut nu mătușă. Ne dîni mătul băga. Așa că de avut atât încolo de problemuri obișnuite, ce să fie visa obrot, regulița metormete, agari subani, amubans, ghamit guian, așa că tu regulița am băbă. Cartul este nevist armat când le mătre de ardres, și când îți vor xte bota, ce mă jame băli ochmis, așa că tu șed gai nata de jame bă, ram ochta agari metormete obanze. Mese tot. Cu ani informații, tot cu ani mai armă mădrieni, omat udat zera romeli mem să ciuva. Kibatonu, mă rog, ștabi suprosi, să iar tot vahurțile, să iar tot zidam hedul băsta, poul stilă pro, amatuim adamienma, romeli să ciuva leva, amatuim upleva, voleu izgam hurțile, vă zed vedet arceveriu, matupleu și chiar zot maxim hedul băsta și strum, ce sau cu sarcinul comisia și țargzavnili, ce ni activist coordinatorii, batoni goce paruna și lui romeli să. Ușul de strebută, gușin, am. Sarcina nu comisia asta, dacă au și de gustat ce vrizga asta, rogorțuiți, e sarcina rimati, arda cu copil, da, da, și ce de gebi romeleviți, manam de iubuta pixirevului, dar ce zalași. Kibat, Ana, ori de sit utroșe va pasat, ține sarcina periodic. Mehat Konya, ponente, visumagirat, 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 are rău de numărul și are zalovan iuțcăvi visaier tot, mă credulăva și post poliție, procuratură, ușurăba, asebe are nere scoa, santarobă, structură, viari, conciare ulebi. Tu ți-ai seama, gheru, ciare ulebi, când cartul este nebis agitator, vii magalitat, vale și iertert. Vale și tu, când e agitator, vii să-mi scoți sahele pe care vii armaxul, să-mi ce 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 sahele pe care ara ce ne smoți ne-au degeb, dar n-am din pierul de vitan, omul nu ne-i traule, nu ce ne smoți ne-au degeb, nu ce ne-au degeb, asta. Mușa oba se hlamet, nagleba, patara drugi, oda, arconda, asta. Isra ce e hevar, cune vuli, stamo, kide vuli, vas, to vira, sas, ragat, șeșa, stan, mi marteba și vira, sas, ragat, sas, aoli, da, șeile, va, kide, zdaim, tvaro, e sa tu is agitator, ama tu im agitator, zdaoala, im cune vuli. Este obrol, dam tvaro, va, dam alhaz. Ce e pire, da, cune vuli, da, arcet, cune vuli, da, are naerica, o șiri, arcon. Dacă tu ai făcut o agitatoră, am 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 făcut o agitatoră, როგორ გითხრათ? Არა პროფესიონალიზმი და გამომდინარეობას მივაწერთ, თორე ის რომ ჩვენ ამათო იმ რწმუნებულს დავავალეთ, რომ ეს გაეკეთებინა, ესა თუ ის რწმუნებული თითქოს და ჩვენთან კავშირში იყო, ეს გამორიცხულია. Aici, bătăna, tu știi pe care gătul a trecut agrizele, pentru că au băs, anunț în adgla brutit martolo bis arceau nebianu, știi abia agrizele, pentru că au băs, ce certe bătăt, dar nu te sunt record altis, câte băhalle. Chiar să-i tot mai de câteva miuri promis arciune bii o ucidul este democratiul a chatare bolita rogurcun ma premier ma canat scade da premier is canat scade va intrua să-i tot așurzu tam curibule bis canat scade va se si o ara Europol cuernetan profesorit si o ara Europol cuernetan standarde tam ia chloibuli arciune bii si o Europoli arcevani. Pirdapir aset șepa seba, mi-i zame,
Ramodini mi-a cerut canot să scoată scoate medii să șoale uște, chiar să bătnei rebelor tu mete nevoie, că de vreți chelui tuiro, ce mi-am ajuns de cartul iuț ne bai porum, aseti democratul iar cine vii romle vii chatar de da, am periu ce mi-e vii cauvi, da parte vii mi-conda, opili cauvi, iuț ne vii stau vii suprosi, mu vaxti net, storedat ce seti iar cine vii chatar de da, rasat să se tama ce rebelă da, ma opili vii da pasebe, cu ele să arita șorul să organizație, rame tot i citro, ce mi-ți absolut de angajat din reureta, sfoturieta și uițele și vicau sau cu sarcină comisiei stau și domare, romul este rosat, ce mi-ți a pierit spirebe, național muzrovostan, mi-ar trebui și mocta sore, da, mi-ți gamorom, isiepi romul este introsi cu arcivne bistros, adgile vor titan, fel obs arcivne bistros, e cu arasola, cet genilita, scoata sfa procesul dar voi fi putea să o redesi comisiei, ce mi-a pierdut, a pierdut experiența națională, pentru că sunt acolo, mintul dar mai ședegi, rați, trebuie să te dai democratul, ce dar dar ce ne vi, am și monați, le vom imiora, ce e vei tot când scriu șoul, e tot sub rasua, că te dar rogul, bag zile, tu mșoul, vas, gătui trom. Este o testi, rogurți, ce ni mosahle obisa, aseve, ce ni ștavisa, am uitat, ce ni conta zalian, ciridro, ortuieni dro, rații pot zalian, arasa gmarisi, am dinat, ce ni dame nehet realul surati, de fapt, urat, vitruirom, poilam tavisi nirabi, aihada, da moi, sunt de gamu, cine sahe, turisi gam, că te velia, am dinat sandua, am dinat, ce ni agokehla, capil truli, adamian nebi, rom lebzeț, șeiț leba, da, pătunuba, momul ăla, de la vrut, uitam tu lui, s-ar cine și. Didi Matloba, studia și mopta nebiști, spate, în amalhaz, mi-am acurabil și vah să ne prom. Eter și o să-mi hrătis garib, ce-s ovul cu reul ligat de cema, cu iris accent, i romeli, ți-am hrătis garib, ce-s eter și ovul parascăv, s-a ramas, roa sa a zegava, trebuie de ligat de cema, trebuie să o redar ce-mi nebiști gamu ceait era, ce-mi șeva paset, veța de ce goi pase bine, ar ce-mi nebiști dre, tieni naționalul imo drăobi, s-a hrăt schist abis, tam și domare stangela, demetra de stanta, cartul iuț nebiști, s-a hrăt schist abis, hanzuanul tan, mahaz jujunat de stanta, da se vei șegah să ne prom, irul blog și moți ovul cu Danino Burjanetis, ștabist armamat genelit, tumța mat, catacema și mânățile obismirebaze, bolățu, suari, ganațhades, șegah să ne prom, samsho geavahati, seksuveul și arceunebi, Gheorghi Margolașul Mamoigo, membo maval, pare să evam de gem și de pe pit.